არა, კაი, გაჩიშე. ზარაოს სტოს მე ვიდეო შევითავშე Minecraft-ს და მინდა მოგიდოთ ახალი წელი. ჩემთან ერთად იქნება სანდრო. შიოს ეძახიან, არა, სანდრო შიაშვილია, მიესალმე ხალხს. და ახლა გაჩმდი. აი, გაჩი, გაჩი, კაი, აღარ ხო. ხო, ახლა დავიწყებთ. ხო, თქვენ თუ გაინტერესებთ ჩვენი ისინი რა ქვია წლოვანება. მე ვარ 13-ის და შიო არის 12-ის. ეხლა მე გილოცავთ ახალ წელს. მინდა მოგილოცოთ ახალი წელი ამ ვიდეოში. Minecraft-ში. გილოცავთ Minecraft-ში. აჰა, გილოცავთ. აუ ხმა ბიჭო. კაი, ხო დაბრუნდი რაღაცა. დებილობა თქვა და დავარი გიჭკუა რა, ძმაო თქვა. კაი, კიდე გილოცავთ ახაცას ბრავალს დაესარეთ. ეხა სულაოზე შევალ. მადლობა. ხო, ხა ეგრე თქვა. გამიულოს ახალწელი. ეხა სულაოზე იმდა შევედროს, ხომ და გამithავდეს ესა. ვაიმე, ვაიმე, ჩემ მაუს. აჰა. ესე, ესე აი. აუ, მე ვარ თოფის მოყარული. აი, სანამ თოფის მოყარულია. აჰა, ეს მოგილოცეთ ახალი წელი. მრავალს დაესწარით და ვარავირია. კაი, მრავალს დაესწარით და ამ ვიდეოთ მინდა დაგემშვიდობოთ და მოიცავს დაემშვიდობე შენ. სანდრო. ნახვამდის. ბედნიერად იყავით. კაი, ხა გაჩი, გაჩი, გაჩი. ხო და გახმოვანებულია მოგილოცეთ ახალი წელი სანდრომ და ზურაბმა. ნახვამდის, დანდადან.